ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების მოცოკვავეები არა ტრადიციულ სამოში და საღამო, რომელიც სრული ანშლაგით დასრულდა. ანსამბლი ასა საიუბილეო თარიღი კონცერტით აღინიშნა. წლევანდელი საიუბილეო ასა სხვებისგან იმითაც გამოირჩეოდა, რომ მასში სუხიშვილების უკვე ორი თაობა მონაწილეობს. სოლისტი თია დარჩია თბილისის ივენთ ჰოლში სცენაზე შვილთან ერთად გამოვიდა. შეგახსენებთ, რომ ასას პროექტის პირველი პრეზენტაცია 2002 წელს შედგა. თავიდან მაშინ მხოლოდ 4 მოცეკვავე მონაწილეობდა. დროთა განმავლობაში პროექტის პოპულარობასთან ერთად მოცეკვავეთა რაოდენობაც გაიზარდა. ბევრი ნომერია დამატებული ისეთი, რომ ის ადრე არ იყო ჩვენს პროგრამაში, ამ ასას პროგრამაში უცხო ქვეყნების ჰიტებიც არის დამატებული, შერეული. ეს ჩვენი ახალი პროექტია, რომ ნელ-ნელა ჩვენ ვამატებთ სხვადასხვა ქვეყნის ჰიტებს. არის ლათინური კვარტალი წარმოდგენილი. როგორც ყოველთვის ასა არის ექსპრომტი, ყოველთვის ჩვენ ერთჯერად პროექტად ვაცნობთ ამას მაყურებელს, მაგრამ მერე ხდება პოპულარული და წლები მერე რჩება ჩვენ პროგრამაში, როგორც ერთ-ერთი პროგრამა, ანუ საკლუბო ვერსია. სია ჩვენი ანსამბლის შემოტებული ახალი ცეკვები, არის მსოფლიო ხალხთა ცეკვები, ახალი ილეთები, ახალი მოძრაობები, ახალი მუსიკალური ნომრები, ძალიან საინტერესო. ყოველთვის საინტერესო სიხშულების პროგრამა, იმიტომ რომ აუცილებლად რაღაც სიახლე ყოველთვის არის და დღეს მით უმეტეს ძალიან მოვიდომეთ ყველა.